ადგილი. ჰელმანდის პროვინცია. ეს ჩვენი არჩევანია თუ ეს რეალობიდან გამომდინარეა, რომ არის ასეთი მოცემულობა და ჩვენ ამიტომ გზავნით ჰელმანდის პროვინციაში ჩვენ ჟარისკაცებს. კიდევ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ იმ ოპერაციების სირთულე, რომელსაც ასრულებენ ჩვენი შეერაღებული ძალები, პირდაპირ არის დაკავშირებული პროფესიონალიზმის ხარისხთან. არაერთ, თქვენ უკვე აღნიშნეთ და დაგიდასტურებთ, რომ არაერთ საერთაშორისო ფორუმზე თუ ორმხრივ შეხვედრაზე საქართველოს პრეზიდენტისათვის მადლობა გადაუხდიათ იმ მაღალი დონის პროფესიონალებს და იმ შესრულებული დავალებებისათვის, რასაც ასრულებენ ჩვენი შეერაღებული ძალები. ის რომ ეს არის უაღრესად რთული და რომ აი ამ ურთულეს ოპერაციას ასრულებენ ქართველები, ეს მეტყველებს საქართველოს შეერაღებული ძალების პროფესიონალებს. ყველა ვერ ასრულებს ამას. ანუ სამხედრო საქმიდან გამომდინარე, ყველაზე უსაფრთხო არის ის, თუ არ გადიხარ ველზე, ხო? მაგრამ საფრთხის ხარისხის ზრდასთან ერთად ნიშნავს, რომ პროფესიონალი ძალიან მაღალი